და კიდე გამეორეო დამის ხეთვინო დამალევინე და მამამის გამოაკეთე და აუ ხოდა არა გამორთმეული მაქვს უკვე კაცო აღარ გინდა არა ალექს შეძლოს მისავალ გაბრიელ გიზება ხომ აქ იმაშა პირ რატო წამომიყვანეთ ბიჭო მე რა დაგენოთ რა დამანადრეთ ეგ გოშო შეძლოს გებიძები ტელეფონში ხომ აქ შენის გარაღებული ვაი სულ ეს მოქეკავს ჩართავ და უსმენს ეხლა იმიტომ წეგან მე აღარ გითხარით ვარკეთეში უნდა დავტოვო ბავშვებიო და რა მეთქი ბავშვები არა გოგოები დავტოვე იქ მარა ხო და რა მეთქი შემოგელო შემიტავ მეთქი მღერის და ღერი რა თუ რა დასას იწებს იწ აა იწებს აბი Save me.